იცით, ეხა პრინციპში არაფერი აღარ მიკვირს ამ ქვეყანაზე მე, მაგრამ პარტია, რომელმაც მოაგროვა 50,000 ხელმოწერა იმისათვის, რომ გატარებულიყო რეგისტრაციაში და მიიღო არჩევნებში მონაწილეობა, და ეს წარმატებით გადალახა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ CSKOM გადათვალა და დაადგინა, რომ ყველაფერი წესრიგშია და უკვე ელოდებოდა პარტია იმას, რომ შესაბამის ნომერს მიანიჭებდნენ. დღეს მოწმედის საზე მეხის გავარდნასავით იყო გადაწყვეტილება იუსტიციის სამინისტროსი, რომ კონსერვატიული მოძრაობა საერთოდ გაუქმდა. ჩვენ დღეს ახლა რა თქმა უნდა სხვა თემებზეც გვექნება საუბარი, ამ რუსულ კანონთან დაკავშირებით შექმნილ აჟიოტაჟზე, რომელსაც ეს დასავლეთის ჩინკები მართავენ პარლამენტთან, მაგრამ აი ამ ფაქტმა მართლა შოკში ჩაგვაგდო. ესე იგი, ვინც გასაუქმებელი არის და ვინც მას ამოსაძირკვია და ვინც მართლა გასანადგურებელია ეს ნაცმოძრაობა, რომელსაც საერთოდ კონსტიტუციიდან გამომდინარე, როდესაც პარტია ძალადობას ეწევა, როდესაც უამრავი დანაშაულებები აქვს ჩადენილი და მართლა არის გასაუქმებელი, აი ეს პარტია არავის არ გაუქმებია და თვითონ ხელისუფლება იძახის, ესენია ყველაფერი უბედურების სათავე, ტერიტორიების დაკარგვის, სისხლისღვრის, ომის უბედურების. ეს პარტია კლავაც, ესე იგი, არჩევნებში ღებულობს მონაწილეობას და დიდი ალბათობით მათ განიხილავენ მთავარ ოპოზიციურ ძალად, ამაზე არავინ არ ღებულობს. მათზე მარტო ბანერები ვრცელდება, რომ აი ესენი არიან სისხლისმელები, მაგრამ არავინ არ თulis საჭიროთ, რომ ეს ამათ გაუქმოს რეგისტრაცია და საერთოდ გააუქმოს პარტია. და კონსერვატიული მოძრაობა, რომელსაც ამხელა მხარდაჭერა აქვს, აგერ ეს დადასტურდა კიდევაც ამ შეგროვებული ხმებით, ეხლა ამ 50,000 კაცის უკან კიდე ერთი 100,000 კაცი დგას უკან, იმიტომ რომ ის ვინც მოაწერა ხელი, იმას ოჯახი ყავს, შვილები ყავს და ჩათ გადაამრავლეთ ეხლა და რამდენი ადამიანს მივიღებთ, ხო? და აი გაუგებარ, ეხლა გაინტერესებთ ალბათ ერთი რა მიზეზით იქნა, ალბათ ბევრს დაგაინტერესებს, აი რა იყო მიზეზი ამ გადაწყვეტილების და ამ მასთან დაკავშირებით შემოგთავაზებთ სიუჟეტს. საჯარო რეესტრის ეროვნულმა სააგენტომ გააუქმა პოლიტიკური პარტია კონსერვატიული მოძრაობა ალტინფოს რეგისტრაცია, ვინაიდან პარტიის დოკუმენტაცია რაკმაყოფილებდა კანონმდებლობის მოთხოვნებს. პარტიის რეგისტრაციის კანონიერების შესწავლა საქართველოს ანტიკორუფციული ბიუროს მიმართვის საფუძველზე დაიწყო. საჯარო რეესტრმა კი გადაწყვეტილება ამ მიმართვის საფუძველზე მიიღო. რეესტრმა საკითხის შესწავლისას რამდენიმე გარემოება გამოავლინა. ყრილობის ოქმის მიხედვით მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების გენერალურ მდივნად არჩეულ იქნა გიორგი ქარდა, რომელიც ხელსაწერდა წარდგენილ განცხადებას. სარეგისტრაციო წარდგენილი წესდებას ხელსაწერდა მხოლოდ ყრილობის თავმჯდომარე. სარეგისტრაციო წარდგენილი მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების წევრთასი არ შეიცავდა წევრთა პირადობის მოწმობების ნომრების შესახებ ინფორმაციას. სარეგისტრაციო წარდგენილი წესდებასა და თანდართულ დოკუმენტებში მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების სახელწოდება მითითებული იყო არაერთგვაროვნად. სარეგისტრაციო წარდგენილი ემბლემის ესკიზი არ შეესაბამებოდა მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების წესდებით განსაზღვრულ აღწერილობას. სარეგისტრაციო წარდგენილი წესდებით პარტიის წევრთა ყრილობა არ იყო განსაზღვრული ხელმძღვანელ ორგანოდ. სარეგისტრაციო წარდგენილი წესდება პარტიის ქონების გამოყენების წესს არ ითვალისწინებდა. შესაბამისად 2024 წლის 8 აპრილს საჯარო რეესტრის ეროვნულმა სააგენტომ გააუქმა 2021 წლის 7 დეკემბრის გადაწყვეტილება, რომლითაც დარეგისტრირდა მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება კონსერვატიული მოძრაობა. დღეს ქართულმა ოცნებამ გაუგონარი მასშტაბით დანაშაული ჩაიდინა. ხელისუფლების დავალებით საჯარო რეესტრმა ოფიციალურად გამოგვიცხადა, რომ ჩვენი პარტია, რომელიც წლების განმავლობაში დარეგისტრირებული იყო და არსებობდა, გააუქმა. ეს არის პირდაპირი დანაშაული, გაუგონარი ფორმის დანაშაული, როგორიც წინა ხელისუფლებების პირობებშიც კი არ მომხდარა. სააკაშვილის რეჟიმის დროსაც კი არ მომხდარა ისეთი ფაქტი, რომ კონსტიტუციით გარანტირებული უფლება არჩევნებში მონაწილეობის მიღება, ლეგალური პოლიტიკური საქმიანობის წარმოება, ეს უფლებები რომ ყოფილიყო ხელყოფილი. ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებამ
დღეს ეროვნულ კონსერვატიულ ფლანგს ოფიციალურად გამოგვიცხადა, რომ ჩვენ არანაირი უფლებებით ამ ქვეყანაში არ ვსარგებლობთ, რომ ჩვენ ვართ ყმები, ის ხოლო ისინი ფეოდალები და რასაც უნდა იმას გვიზამენ. კანონით პარტიამ რო არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს 25000 ხელმოწერ რა საჭირო? ჩვენ 50000 ჩავაბარეთ ერთ თვეში. დათვალეს, შარი ვერაფერზე ვერ მოგდეს. გაფორმდა, რომ დავაკმაყოფილეთ ეგ. და დღეს, როდესაც CSKO-ს თავმჯდომარეს ხელი უნდა მოეწერა ჩვენი პარტიის არჩევნებში რეგისტრაციაზე, მოგვივიდა მათგან ინფორმაცია, რომ დღესვე საჯარო რეესტმა პარტია გააუქმა. ანუ იმის მაგივრად, რომ კანონი აღესრულებინათ და დაარეგისტრირებინათ პარტია არჩევნებზე, გააუქმეს პარტია. მე მინდა, რომ უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც ეგრეთ წოდებულ ეროვნულ ფლანგზე არის. ეხლა თქვენ თუ გაჩუმდებით და ამაზე ხმას არ ამოიღებთ, იმის მიუხედავად პიროვნულად ჩვენ მოგწონო ვართ, არ მოგწონო ვართ, რა დამოკიდებულება გაქვთ ჩვენ მიმართ, ამაზე ვინც გაჩუმდება, ის არის თანამონაწილე. ცნების მხარდამჭერებს მინდა უბრალოდ შეკითხვა მინდა დაუსვა რა. ამ ქვეყანაში, აი ამ თქვენი რეჟიმის პირობებში ეროვნულ ფლანგს რამე უფლება აქვს საერთოდ? და აი რამის უფლებას აძლევთ საერთოდ? აი საბაზისო უფლება რამე? ტელევიზია არ შეიძლება, პოლიტიკაში მოღვაწეობა არ შეიძლება. აქ თუ ხალხმა ხმა არ მოვიღეთ, არაფერი სამართალი არ იარსებებს. დიახ, მეგობრებო, მართლაც ცოტა არ იყოს გასაკვირი არ ბილათ რო ვთქვა ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეხლა კი თეორიულად ჯერ კიდევ არის შანსი რომ შეიცვალოს სიტუაცია, იმიტომ რომ არის გასაჩივრების უფლება, მაგრამ მე არ ვიცი ეხლა რომ დაადგინეს ეს დარღვევები, აქამდე სად იყვნენ? ეხლა როდის შატარდა ყრილობა? ეხლა თურმე რაღაცა იქ პრობლემები ყოფილა და აქამდე ეძინათ იქ იმაში ამ სახელმწიფო უწყებებში? როდესაც არჩევნებამდე რაღაც რამდენიმე თვე გადარჩა, როდესაც პარტიამ ეს გაიარა ეტაპი ამომრჩეველთა სიების წარდგენისა და ეხლა აღმოაჩინეს თურმე რომ რაღაცა სადღაც არის წესრიგში არ ყოფილა რა. ეს არის გაუგონარი ცინიზმი. გაუგონარი ცინიზმი და ამას არ ვიცი მე მგონი რომ პასუხი უნდა გაეცეს.